როდესაც რაღაცაზე ხართ passionate, ეს იგრძნობა და არ დამალოთ. ხო და მოვაღე პირი, რაც შემეძლო ყველაფერი ვილაპარაკე. მაშინ სტუდენტურ თეატრში ვთამაშობდი. მეთქი, სადა ხართ მარკეტინგი? თქვენს კონკურენტებთან გაქვთ მთავარი კოზირი, მეთქი, და რას მიკეთებთ, მეთქი, დეპარტამენტი? და ზუსტად ერთ კვირაში მომწერა შემდეგ რაღაც მარკეტინგულ კამპანიაში, რომ შენი თეატრის დასიც გამოვაჩინოთო, ბლოგებიც დაგვიწერო, აი შენს ქვეყანაზე, შენს ინტერესებზე, შენს მისწრაფებებზე, ქართული პასპორტი მიჭირავს ხელში, დაზუმებული კადრი არის და კარგად შეფუთეს რა. მე რომ მისთვის ესე გამეცნო თავი, რომ გამარჯობა, მე რაღაც ქართველი სტუდენტი ვარ, რაღაც ჩამოსული ლონდონებში და გამოცდილება მე არა მაქვს, მაგრამ თუ რამეში გამოგადგებით. ეგ რა თქმა უნდა, ნახვამდის, ანუ მეტჯერ ეგ კაცი გვერდით აღარ დამიჯდებოდა, ხო? მე მივედი მასთან იდეით, მე მას პრობლემა დავანახე და გადავუჭერი კიდეც. ნეტვორკინგის ოქროს წესი. იყავი ის, ვინც გასცემს და არა ის, ვინც ითხოვს.